მიღებული ცხა დათქმის შესაბამისად დღეს მესამე სექტორის ნაწილმა საკუთარი შეხედულებები გაუგზავნა მმართველ ძალას, მათ შეიმუშავეს გეგმა, ეს გეგმა მოიცავს ხედვას თუ როგორ უყურებენ ამ ცხა დათქმის გარშემო დაწყებული მუშაობის ბოლომდე მიყვანას. მესამე სექტორი განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს ერთის მხრივ საარჩევნო რეფორმის ბოლომდე მიყვანაზე. ფიქრობენ, რომ თუ ქვეყანას უნდა რომ დაუახლოვდეს ევროპულ ინტეგრაციას, მაშინ აუცილებელი არის რომ ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები წარიმართოს თავისუფალ დემოკრატიულ და გამჭვირვალე გარემოში. მეორეს მხრივ საუბრობენ იმაზეც, რომ უნდა მოხდეს მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა, ფუნდამენტური რეფორმების გატარება, რაც სისტემაში მდგომარეობას გაუმჯობესებს. Სადაც რომ ჩავატაროთ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, წინა საარჩევნო პერიოდი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ ვიხილოთ ისეთი პრობლემები, რაც გასულ წლებში გვინახავს, მაგალითად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მუქარა ზეწოლა ან დაშინების ფაქტები ასეთი არ იყოს, ან თუ იქნება მსგავსი ფაქტები, ამაზე მოხდეს დროული და ეფექტური რეაგირება. ყველაზე მთავარი და საკვანძო საკითხი, რომელიც ახალია საქართველოსთვის, ეს გახლავთ კეთილსინდისიერების შემოწმება, მაღალი თანამდებობის მქონე მოსამართლეების და ხაზს უსვამ არა ყველა მოსამართლის საუბარი არის სასამართლოს თავმჯდომარეების, ეს არის დაახლოებით 26, უზენაესი სასამართლოს წევრების, ეს არის დაახლოებით ამჟამად ყოველ შემთხვევაში არის 27 მოსამართლე, თუმცა უვადო დანიშნული ჯერჯერობით ყველა არ არის და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების, ეს არის 15. ევროკავშირის მოთხოვნა საგარეო პოლიტიკის თანხმობის გაუმჯობესების კუთხით ამ მხრივ 2022 წელი იყო საკმაოდ დაბალი, 2023-ში არის მცირე გაუმჯობესება. ოღონდ ეს გაუმჯობესება არ არის საკმარისი. საქართველოს შეუძლია რომ გაუმჯობესოს თანხმედრა. ეს ეხება არა მარტო სანქციების ნაწილს, არამედ ეხება მათ შორის სხვადასხვა თემატურ საკითხებზე პოზიციის თანხმედრას ევროკავშირთან. ეს ხედვა საინტერესო უნდა იყოს ხელისუფლებისთვისაც, ოპოზიციისთვისაც. ამიტომ ჩვენ მზათა ვართ, რა თქმა უნდა, ვითანამშრომლოთ ხელისუფლებასთან, ასევე ოპოზიციიდან იმ პარტიებთან, რომლებიც დაინტერესებულები არიან ევროკავშირში გაწევრებით. ეს არის